8 წელი წადიარი არ დამინახია დილით მზე როგორ ამოდის. გელაშვილების ორსულიანი ოჯახი მერვე წელია საქონლის სადგომში ცხოვრობს. ჩვენი საქონლის ბოსელი იყო ესა. ყავდა ორი სული ძროხა და პატარა ხმო. და მერე გავყიდეს, რომ ჩვენ ყოფილიყავით აქ. ნაკელი კიდევაც სიმჩნევა ხვეტე, მაგრამ კიდევაც ის არის, რა ქვია, დამჩნეული ის. საქონლის სადგომში უსიამოვნო სუნს კიდევ უფრო აუტანელს მიწიდან ამოსული მტვერი ხდის. ოთახს არც იატაკი და არც ფანჯარა აქვს. აქ მხოლოდ ორი საწოლი, კარა და ღუმელი და ტელევიზორი დგას. ეს არის ჩემი შვილის საძინებელი, ეს არის ჩემი საძინებელი. ამდენა 24 წლის ბიჭი დედას მიწევს გვერდით. რატომ მე აი ტანსაცმლიანა ვწევარ? 8 წელიწადია ტანზე არ გამიხდი, იმიტომ რომ მეხათრება მე ჩემი შვილის. უხაერობა, აი ესეც ბავშვმა გააკეთა, მაგრამ აქედან თაგვები და გველები ჩამოდიან საფხურში. ლილი გელაშვილი ოჯახთან ერთად ამეზოში საკუთარ ბინაში 26 წელი ცხოვრობდა. მეუღლე 12 წლის წინ სიმსივნით დაავადდა. ტკივილსა და ფინანსურ გაჭირვებას ვეღარ გაუძლო და თავი მოიკლა. ბინაკი, რომელშიც ცხოვრობდნენ, ავარიული იყო და მაზლმა იმპირობით დაუნგრია, რომ ახალს ააშენებდა. შენება მართლაც დაიწყო, თუმცა ვეღარ გააგრძელა. მალე უბინაო დარჩენილი ოჯახი მიწის გარეშეც დარჩა. ბავშვი ავად გახდა და ნაკვეთი ოპერაციისთვის გაყიდა, მაგრამ არ ნანობს. ახლა შვილი კარგად ჰყავს, თუმცა ყველაფრის გარეშე დარჩენილმა დედამ ახალგაზრდა სწავლის ქირა ვეღარ გადაუხადა. ბავშვი სწავლობდა ბერიძის კოლეჯში, რა 3 წელი ისწავლა და ვერ გადავიხადე ისი, დაფინანსება ვერ გავაკეთე და გამოვიდა რა, გამოუშვეს. ვარდ, ესე იგი ჩვენი პატრონი აი ქვეყნაზე არავინ არ არის, რა ღმერთმაც კი გაგვწირა. ვის არ მიმართე, არ მიდა, ვეუბნები, არ მიდა თქვენი, იმას არ ვითხოვ, რომ ფლადი დახმარება. აი მომეცით სამუშაო მეც და ჩემ შვილსაც, რომ საარსებო წყარო ქონდეს და ვიმუშაო და ჩემი აი შრომით ვირჩინოთ თავი. გელაშვილების ერთადერთი შემოსავალი სოციალური დახმარება თვეში 100 ლარია, თუმცა ეს თანხა ბანკის კრედიტსა და მაღაზიებში პურისთვის აღებული ვალების დასაფარადაც არ ყოფნით. მარტო ვარ სოციალური დახმარების სიმეზე. ეს სოციალური დახმარებაც მაღაზიაში ვალი მაქვს, ერთ მაღაზიაში, მეორე მაღაზიაში, პლუს 300 ლიბერტ საქართველოს ბანკში ვალი მაქვს, რადგან შეშისთვის გამოვიტანე 2 წლის წინ აქ ვიყიდე ის შეშა და ახლა გადავიხადე, იმასაც ვერ ვიხდი, ყოველ დღე მირეკავენ ბანკიდან რომ გადავიხადო, მაგრამ მე მივმართავ პირდაპირ ჩემ მთავრობას. თუ არ აქვს რა ჩემნაირი ხალხი არჩრო. ბანკში გამიშვა საქართველოდან რა. მომცონების მიერ ქვეყნის სტატუსი, რომ ვალტოლვილი, არ შეუძლიათ ჩემი რჩენა და წავალ მე. საქონლის სადგომს გვერდით, შემოღობილ ფიცრულში, რომელსაც გელაშვილების სამზარეულოდ იყენებენ, ყოველ დღე სადილად მხოლოდ მაკარონს ამზადებენ. მაკარონის უკვე აი ცუდად ხდის რა. რაღაც ბავშვი ჭამს, რაღაც მე წუხელისა გვიანი იყო ბავშვმა თქო ამში, ვაო და მე თქვი რა გავაკეთო. შაქარიც არ მქონდა, ამდენი მერე პავიდრო გავხსენი ცხელწყალში და ისდავლიეთ. ლილი გელაშვილი მუშაობას არაფერზე თაკილობს. თავარია სამუშაო ჰქონდეს და აქედან შემოსავალი მიიღოს. მეზობელს ვეხმარე, დაჭირდა კარტოფილის გადარჩევა, დაჭირდა. მეზობელს ვეხმარე, გაზის მანქანაზე ჯდია, ფული აღარ გამოვართვი და გაზი დავატენინე 15 ლარის. იმას ეკონომიურად ხმაროთ, ეხლა ეს ფეთში უნდა დავანთო გაზი, რადგან მენანება და ეს წყალი გავაცხენო, რომ დავრეცხო. ვიდრე წყალი გაცხელდება, ლილი გელაშვილი თავის ოცნებებს ეგუყვება. ოღონდ ისე რომ ცრემლებს ვერ იკავებს. ჩემი ოცნება არის ჩემ შვილს ქონდეს თავის ოთახი. და აი უბრალოდ აი ჩემ შვილს ქონდეს თავის საკუთარი ოთახი, რასაც ქვია რომ ახალგაზრდა ბავშვი იყოს თავისთვის რა. მარტო ხელა დედამ დასახმარებლად ახალციხის მუნიციპალიტეტის გამგებელ ზაზა მელიქიძეს მიმართა, თუმცა როგორც თავად ამბობს, აქ ასეთი პასუხი მიიღო: სახლი მაზმა დაგინგრია და მე რაგიშველო.